ახალი თურქული სკოლის მიერ წარდგენილი დოკუმენტების შესწავლის ვადა მერიას ოქტომბრის ბოლოს ეწურება. როგორც ირკვევა მშენებელმა კომპანიამ სამშენებლო ნებართვისთვის დოკუმენტაცია უკანასკნელად ივლისში წარადგინა. იმის გამო, რომ ახალი ბულვარის მიმდებარედ მშენებლობა უნებართვოდ მიმდინარეობდა, კომპანია მერის ზედამხედველობის სამსახურმა რამდენჯერმე დააჯარიმა და თავის დროზე საახსრულებლო ბიუროს მშენებლობის შეჩერების მოთხოვნაც გაეგზავნა. თუმცა 19 სექტემბერს შენობა ექსპლუატაციაში შევიდა და მასში თურქული სკოლა ამოქმედდა. ახალი საგანმანათლებლო დაწესებულება თურქი ბიზნესმენის მიერ არის დაფინანსებული. ბათუმში თურქეთის გენერალური კონსულის ინფორმაციით, სკოლაში სწავლა ბათუმში მცხოვრები თურქი ოჯახების შვილებს შეეძლებათ. პედაგოგებიც თურქეთის მოქალაქეები იქნებიან. სწავლება თურქულ ენაზე მოხდება, სასწავლო პროგრამა კი თურქეთის განათლების სამინისტროს დაექვემდებარება. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის განცხადებით, ქართული მხარე სკოლის გახსნასთან დაკავშირებით ინფორმირებულია. რამოდენიმეჯერ შემოიტანა დოკუმენტაცია, გაიტანა დოკუმენტაცია ამაზე სამართლებრივი შეფასებებიც მერის მხრიდან მოხდა. ამ წუთას კიდე გეუბნებით, ივლისის ბოლოს კომპანია შემოტანილი აქვს პროექტი, ამიტომ კანონის სრული დაცვით, არსებული ნორმების შესაბამისად ვიმსჯელებთ უკვე გადავალთ მუშა პროცესში. რა მოთხოვნაც ექნება ქალაქს და ქალაქის მუნიციპალიტეტს, ის იქნება დაკმაყოფილებული კანონის შესაბამისად. კიდე ერთხელ გადავალთ. როგორ? ამაზე ყველა შესაბამისი ზომები გატარებულია. კიდე ერთხელ ვამბობ, კომპანია შემოტანილი აქვს დარღვევებზე ახალი პროექტი, ამიტომ იმ პროექტს განვიხილავთ კანონის ფარგლებში.